როდესაც თავად ChatGPT-ს კითხეს თუ როგორი იქნებოდა მომავალი, სადაც ხელოვნური ინტელექტი მხატვრებსა და მწერლებს ანაცვლებს, მან არც მეტი არც ნაკლები უპასუხა, რომ ბევრი ხელოვანი სამსახურს დაკარგავს, რადგან მათი უნარები მოთხოვნადი აღარ იქნება, ხოლო მთავრობა ეცდება მათ სოციალური დახმარება გაუწიოს. ხელოვნური ინტელექტის მქონე ახალმა chatbot-მა ChatGPT-მ მთელი ინტერნეტ საზოგადოება აალაპარაკა. ადამიანები მას კითხვებს უსვამენ, ესაუბრებიან და ეს პროცესი იმდენად ბუნებრივი, იუმორნარები და საინტერესოა, რომ მომხმარებლებს ადამიანთან კომუნიკაციის განცდა უჩნდებათ. მეორე მხრივ წარმოშობს უამრავ ეთიკურ საკითხს. Chatbots თითქმის ყველა თემაზე შეუძლია საუბარი და როგორც ამბობენ, სამომავლოდ მისმა მსგავსმა ტექნოლოგიამ შესაძლოა ხელოვანების კარიერაც კი დაასამაროს. თუმცა ეს საკმარისი არ იქნება და ბევრ მათგანს არჩევანის გაკეთება მოუწევს საჭმელსა და ქერის ფულს შორის, ხოლო ზოგიერთი უსახკარო გახდება. შემდეგ ხელოვანები ეცდებიან გაერთიანდნენ და შექმნან პლატფორმას, სადაც ნამდვილ ხელოვნებას გამოფენენ. თუმცა მათი მცდელობა კრახით დასრულდება. ტექნიკურ დონეზე მხატვრული ლიტერატურის შემუშავება და სცენარებისა თუ ლექსების წერა მართლაც შთამბეჭდავია. თუმცა გაურკვეველია, რამდენად შორს წავა ეს ტექნოლოგია. ერთ სცენარში იგი შეიძლება კონკურენციას ვერ უწევდეს ადამიან მწერლებს და მათ ანალიტიკურსა თუ მხატვრულ ოსტატობას. თუმცა მეორე სცენარში თუ კი OpenAI და მისი მსგავსი კომპანიები შეძლებენ შეინარჩუნონ პროგრესის ტემპი, რომელიც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში აჩვენეს. დამაჯერებლობას იძენს ის აზრი, რომ ბევრმა ხელოვანმა შეიძლება საარსებო წყარო დაკარგოს და არა მარტო ხელოვანმა. ჯერჯერობით ტექნოლოგიას ხარვეზები აქვს, რაც გამოიხატება არაერთი მომხმარებლის მიერ ხაზგასმულ მიკერძოებებსა და ინფორმაციის შეცდომით მიწოდებაში. თუმცა chatbot-ი აუცილებლად დაიხვეწება და ვინ იცის, იქნებ მისი აღწერილი სცენარი რეალობად იქცეს.